უყურებ და გული მტკივა, მენანება ახალგაზრდა რომელიც თავს წამლით იკლავს. მომავალი ნადგურდება ჩაიძირა საქართველო, ყველა მიწის ქექვაში, ყველა ფაქტის ძებნაშია. ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია, მე მთელი ცხოვრება ასე მიცხოვრია. რჩევებსაც ვაძლევდი მომავალ თაობას, ვინც დამიჯერა კი გაიმარჯვა. ვინც არ გამიგო ჩაძირულია, ჯაობი დიდია ამოსვლა რთულია. ყველა ნაბიჯი წინაზე რთულია, დილად ენდება, იწყება ფიქრი, სად დაითრიოს რომ გაითიშოს. ახალგაზრდობა ჩაძირულია, მომავალი კი განწირულია. არ ჩანს საშველი კანონი კაცრია, ფარიგამ ბიჭები ისევე გაწირა. რამდენმა ოჯახი წამლისთვის გაყიდა, თვითონ კი თავი წამლისთვის გაწირა. ისე კვდებიან ახალგაზრდები, ვერც კი იგებენ სიცოცხლის გემოს, ვინც ერთხელ გასინჯა სიბნელის გემო, მისთვის სინათლე აღარ არსებობს. უყურებ და გული მტკივა, მენანება ახალგაზრდა რომელიც თავს წამლით იკლავს. მომავალი ნადგურდება ჩაიძირა საქართველო, ყველა მიწის ქექვაში და ყველა ფაქტის ძებნაშია. ბევრმა იბრძოლა უშველა თავს, ბევრმა გაიგნო უფლისკენ გზა, ბევრი დაბრუნდა ისევ ჯაობში, მან ვერ გაუძლო ტკივილებს მწარეს. ისევ გასინჯა სიბნელის გემო და ამ დროს თავდება შენში სიცოცხლე, თუ გაგიმართლა ისევ იცოცხლებ, თუ ცოტა ზედმეტი თავს დააძალა, კარგი ბიჭია გუშინ დაკრძალეს. რამდენი შემთხვევა ასე მომხდარა, ჭარბი დოზისგან ბევრი მომკვდარა. უყურებ და გული მტკივა, მენანება ახალგაზრდა რომელიც თავს წამლით იკლავს. მომავალი ნადგურდება ჩაიძირა საქართველო, ყველა მიწის ქექვაში და ყველა ფაქტის ძებნაშია. ბევრმა იბრძოლა უშველა თავს, ბევრმა გაიგნო უფლისკენ გზა, ბევრი დაბრუნდა ისევ ჯაობში, მან ვერ გაუძლო ტკივილებს მწარეს. ისევ გასინჯა სიბნელის გემო და ამ დროს თავდება შენში სიცოცხლე, თუ გაგიმართლა ისევ იცოცხლებ, თუ ცოტა ზედმეტი თავს დააძალა, კარგი ბიჭია გუშინ დაკრძალეს. რამდენი შემთხვევა ასე მომხდარა, ჭარბი დოზისგან ბევრი მომკვდარა. უყურებ და გული მტკივა, მენანება ახალგაზრდა რომელიც თავს წამლით იკლავს. მომავალი ნადგურდება ჩაიძირა საქართველო, ყველა მიწის ქექვაში და ყველა ფაქტის ძებნაშია.